სამართლებრივი განათლების პროგრამის ფარგლებში აჭარის მთავარი სამართველოს უბნის ინსპექტორ გამომძიებლებმა ბათუმის მე-6 და 23 საჯარო სკოლებში სამართლებრივი კულტურის გაკვეთილები ჩაატარეს. გაკვეთილები ინტერაქტიულია, მოიცავს თამაშებს, რაც მოსწავლეებს უადვილებს სამართალდამცველების მიერ მიწოდებული ინფორმაციის სწორ და ეფექტურ აღქმას. პროექტი მოსწავლეებში სამართლისა და მართლმსაჯულების სფეროში მათი უფლებების პასუხისმგებლობის შესახებ ცოდნის ამაღლებას და დანაშაულის პრევენციას ისახავს მიზნად. ბათუმის საჯარო სკოლებში სამართლებრივი კულტურის გაკვეთილები კვირაში ერთხელ ტარდება. ბავშვებს ძალიან აინტერესებს ოჯახში ძალადობის საკითხები, ორგანიზებული დანაშაულის საკითხები და გაკვეთილები იმდენად საინტერესოდ მიდის, იმდენად ინტერაქტიულად მიდის, რომ მე დარწმუნებული ვარ, რომ ბავშვებს შემდეგში ეს ცხოვრებაში გამოადგებათ. სამართალდამცავის ამ პროექტში ჩართვა ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ ბავშვები ეცნობიან არა მხოლოდ თავის უფლებებს და მოვალეობებს, თუ სამართლებრივად რა უფლებები გააჩნიათ და რა ვალდებულებები გააჩნიათ, ასევე ისინი ეცნობიან სამართალდამცველების უფლებებს და მოვალეობებსაც, რაც ძალიან აინტერესებს.